Аполитично рассуждаешь, аполитично рассуждаешь, клянусь, честное слово. Не понимаешь политической ситуации. მაინც და მაინც მახინჯი არ იყოს. ოთ, არა, სასიამოვნო. სახლში რომ იხვალ და უშნო ხალი დახვდება. ექიმი უნდა იყოს. თერაპევტი ჯობია ყველას. პატიოსანი. წყნარი. ოჯახის შვილი. მაგისანა. წყნარი, პატიოსანი, თერაპევტი, ოჯახის შვილი. ჩვენს ქალაქში დიმიტრია გელოვანი. მოკვდა საწყალი. პურის რიგში მოკვდა უბედური. რას ლაპარაკობ? საწყალი, ა? აბა. ამას ჩვენ ვერ მოვიტანთ ამ ხანაგო სორდია. სორე მას იგოკითხუქს კანი იდეურ პოლიტიკური დონე ამ ხანაგო სორდია?